სამხედრო ქალაქი ოფიცრებისათვის თავდაცვის მინისტრმა 1000 სამხედრო მოსამსახურისთვის 1000 ბინის გადაცემაზე განცხადება გააკეთა. თითქმის 35000 კვადრატული მეტრის ფართობის მიწის ნაკვეთი ეკონომიკის სამინისტრო 1 000 000 ნახევრად შეაფასა. სამხედროებისთვის საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა 2007 წელს დაიწყო, თუმცა რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ აღარ გაგრძელებულა. თადარიგის ოფიცრები და მკვლევარები სამხედროებისთვის ბინების 2012 წლის სექტემბერში დარიგებას არჩევნებს უკავშირებენ და სამხედროების ხმების მიღების მცდელობაზე საუბრობენ. სამხედრო ქალაქის 1000 ბინას 1000 სამხედრო მოსამსახური არჩევნებამდე ერთი თვით ადრე მიიღებს. თითოეული ბინის ღირებულება დაახლოებით 35000 შეადგენს. ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი კორპუსია ჩაბარებული. თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ქალაქში შეიარაღებული ძალების 1000 სამხედრო მოსამსახურეს ბინებს სექტემბერში გადასცემენ. ეს არის საჩუქარი სახელმწიფო სწორედან და კიდე ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ ზრუნავს თავრობა და სახელმწიფო ჩვენ ჯარზე და ჩვენ ჯარისკაცებზე. თადარიგის ოფიცრები აცხადებენ, რომ საპენსიო ასაკამდე არმიიდან ისე დაითხოვეს, რომ არანაირი პრივილეგია სამსახურის პერიოდში არ მიუნიჭებიათ. ოფიცერთა განცხადებით, ქვეყნის წინაშე დამსახურების მიუხედავად ისინი პენსიისა და ლგოდების გარეშე დარჩნენ. არ უნდათ, რომ ხალხს პენსია მისცენ და ისე რომ გაუშვარო, არც პენსია, არც სამსახური, არაფერი და უნდა იჯდეს სახლში, უნდა იზვალო, მეტი არაფერი. ერთი წელი აღვი მუშევარი ვარ და შვებულებას ვიღავისე, გამანთავისუფლენ ამერიკა, რომ თავისუფალი ხარ, უკვე და მე აზერ ვარ დღესაც. ჟის გამო შეიძლება გამანთავისუფლენ და ყურადღებაზე საერთოდ ზედმეტია საუბარი. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური აცხადებს, რომ თავდაცვის სამინისტროს ინიციატივაში ბინების დარიგებასთან დაკავშირებით კანონის დარღვევა არ არის, თუმცა ეჭვს სწორედ წინა საარჩევნო პერიოდზე დამთხვევა იწვევს. ამასთან გიგაური ფიქრობს, რომ ჯარისკაცების ხმებს მართველი გუნდი მიიღებს. იმასაც არ გამოურიცხავ, რომ შეიძლება მთლიანად მთელი თავდაცვის სამინისტრო აძლევს ხმას მართველ პარტიას, მაგრამ სტატისტიკა, როგორც თქვენ თქვით, სტატისტიკა ზუსტად ამას ანახებს, რომ ძალიან ბევრი სამხედრო მოსამსახურე ხმას აძლევს მართო პარტიას. კვლევარები აცხადებენ, რომ ეჭვს პროექტის ბიუჯეტიც იწვევს, რადგან უცნობია, რა თანხით მოხდება სამხედრო ქალაქის მშენებლობის დასრულება.